ჭიათურაში ამოვედით სოფელ ტყემლოვანაში. ყველა მეორე ეზოში აქ ცხოვრობს მეთუნე. ძირითადი საქმიანობა ამ სოფლის ყოფილა მეთუნეობა, მექვევრეობა, თონებს აკეთებენ, თიხის ჭურჭელს აკეთებენ, კეცებს, დერგებს. სადაც არ გეივლი აქ ყველგან ღობეებთან, ასე ჭიშკრებთან, ეზოებში ყველგან აწყვია ქვევრი. და სხვანაირი გულიანი და წესიერი ხალხი ცხოვრობს. ძალიან მინდა აქ მოვიარო, უკვე გვიანია 5 საათია, მაგრამ მე მგონი რამდენიმე ოჯახში შესვლას კი მოვასწრებ. ძალიან კაი სანახავია. ქართული ამბავია. ძალიან. აღტაცებული და გახარებული ვარ. უკვე. ესენი თქვენი ნაკეთებია? კი ბატონო. აბა აღარ შემიძლიაო? ახლა ადრე ვაკეთე, ახლა 2-3 წლის წინა თუ. ოპერაცია გეკეთე თვალებზე, რა ვიცი, არ გამიგეთეს ხელი. სად იყიდებოდა, სად საღდებოდა თქვენი ნამუშევარი? თბილისი და დასავლეთი და აღმოსავლეთი, კახეთი და ყველგან დავდივით. მე დავდივედი მაგალითად ლაგოდეხში. მიგქონდათ? მიქონდა ხო, მურმებით დავდივით ადრე ქართლი, აქეთ ქართლი, გორი, ეგენი ურბით, ხარებით. მაშინ ურემზე არ დაილეწებოდა ჭურჭელი? არა, კაცო, რა დაილეწებოდა კი არა. ჭურემზე ესა თელევიზორთან გარეთ ხრი, ეს აკოტრიალი თბილისს. თიხა მაგარია. ასეთი იყო. ამ საქმით კაცი და ოჯახი შეინახავს თავს თუ არა? ახლა რაფერ არ იცი, იყო ერთი პერიოდი რომ საერთოდ ჭირდა. ვერ შეინახავ თავს, ახლა თუ შეგიძლია ფიზიკურად კი და რა გიძის ახლა თელი ოჯახი თუ მუშაობს. შეინახავს ასე რომ არ მოშილდება. ხო. ფული ახლა ნაშრომში ფასს იძლევიან, ვისაც შეუძლია გააკეთება. ახლა მე პენსიაზე ვარ, მეტი არა თუ. თქვენი შვილი? საავარი შვილები ჩედებიან სახლში, არ უნდა თქო. სოფელში არ არიან, წასულები არიან სამუშაოდ. ამას ცოდნა არ უნდა ამ საქმეს? ისწავლე, არ არის ძნელი. თქვენ როდის ისწავლეთ? მე პატარა ვიყავი ბავშვობიდან, მამა ჩემი ვადეთებდა. მოხუცებული ახლა მამაი უკვე ასაკის იყო და მე მეორე ცოლი ყავდა ოჯახი, კი პატარები ვიყავით ბავშვები და ძალიან გაჭირება იყო ის პერიოდი კოლექტივში შამელი. კერძოდ იშვიათად აკეთებიებდნენ მე კოლექტივების დროს და უნდა გეკეთებია და ნაწეღოთ იმათა და იქიდან გიტარებდნენ მე რაღაცა კაცი დღეები ნამუშევრებსა და მოვიდოდა მე იქ ხარებით, ხნამდით ტრაქტორები არ იყო ჩემ დროს ტრაქტორები ხო და მუშაობდით ხარებითა და სიმით გვერდებოდა, ლობიო გვერდებოდა ნაწილებდნენ. ბაბუა, ამ საქმის სიკეთე რა არის? თავარი სიკეთე რა არის ამ საქმის? თავარი სიკეთე არის ღვინო აუცილებელი არის. ოჯახში. ეს ღვინო არის, ეს არის ძველი დიდი ხნის ის აქვს საუკუნეები ამასა გამეიგონეს ეს ღვინოი როგორ იყო მთაში, როგორ იყო ავატოფს დაალევიეს პირველად დაჭურეს ის ტევანი, ყურძენი. ახლა ბოჭკებში აკეთებენ მაგალითად ერთხანა და მე სუნამ თიხას. სადამის ეს არის, ეს ისეთი ტემპერატურაზე არის, მიწაში უნდა ჩაქვს. ხო და ამაში თუ გინდა ერთ საუკუნე იყოს ეს ღვინო. დახურე, დალუქი ისი და ბოჭკას თავისებური საქმეც არის. ეს ჯობია. პლასმასი საერთოდ არის, წყალიო ჩაასხა. თავისებური გემოს აძლევს ის. აქ ჭურჭელს სხვა რამეს არ აკეთებდით, მარტო ამას აკეთებდით? ახლა აქ ჭურჭელია ესე იგი 12 ეხლებოდი, 12. თუ პატარა საყვავილია და ესე ასეთი რამეები. თორე დოქი, დერგი რამე არა. დერგი კი ახლა ყველი როჩ შეინახო, ხო დერგი. თიხასთან ქალი არ იმუშავებს? ქალები როგორ იყო წინა? იყო მუშაობდნენ, აბა რა ეკნათ, აბა ყველანაირ ქალები იქაც დადიოდნენ ხარები რომ იყამდათ გზაში. ხო და გასაღილად. აბა ხალხი ომზე იყო წასული, ომის დროი მეორე მსოფლიო ომი იყო და ქალები შემბულიყავდათ ხარები და წევიდოდნენ და იქიდან მოქონათ მე ჭირნახული რაღაცა პატარა სიმით შეიღებდნენ, რაღაცას გაგიცვლიდნენ. მე იყო ესე ცხოვრება ასეთი იყო, ძალიან ძველებური სახლი ქონა. გავოჩი აიყო ხისის ქონა, ფანჯრები კი არ ქონა ჩვენ ძველ სახლს. აბა დიდი ასე ფერმასავით იყო და ვიყავით შიდა ვიწექით და ხის ნარები ქონა და ბუხარი იყო სპეციალური დიდი ბუხარი და გვანთო ცეცხლი და სად იყო ფეჩები. შეშოს კი არ ჩახდით.
იმაზე ვაფია ხერხით არამეთი. იმის ვალადები ძედა და მან თითოეული 24 საათი. ბაბუა, თქვენი თაობის ვინა ახლა აქ დარჩენილი? ახლა ჩემი დოლარი აქანასა ერთი არის ახლა მოხწეული არის და აღარ არის ესეც არ აკეთებს ის ბიჭი. ჩემი დოლარი მიცა. ესენი ახლა ელოდება მყიდველს? ელოდება ჯერ აჩარა. ხო მოვლენ ახლა სეზონი ხო დაიწყო? არის, მაგრამ ცოტა ბევრი არ არის დიდი მოთხოვნა მაგანებს. ხო. რაღაცა ცოტა არის კიდე კლიენტი. ერთხანა ძალიან იყო. მითიდან ჩამოდიოდა სამეგრელიდან, საფრანგეთი, მოსკოვიდან თვითონ მოდიოდნენ მანქანებით. ხო და მიქონდათ. კარგად იყავი ბაბუა, დიდხანს იყავი. მეც სულ ეს დასალევი არა. არა თქვენი ჭირი, მაგისთვის რა ვაშეკაცხოთ, თქვენ ძმისშვილთან წავალთ, ახლა რა ვნახოთ რა ფერ აკეთებს. მაგრამ მიახლო სამშობლო. რა უჭირს მერე? ასე წამოვა. გვაჩვენებ? ჯობა არ არის ხანე. შორს არის? არა, ხო არის. ნახე ერთი რა უქნიან ბიჭს. ეს მართლა მღერის და ის არ მღეროდა. ის პატარა ბიჭი აკეთებს ახლა ამას, ძმისშვილია ჩემი ბაბუა. ნახოთ აბა ერთი ახლა ძერწავს ალბათ. ამ სახელოსნოებს ეძახიან ქარხნებს, ქარხანა. შევიხედოთ ქარხანაში. ჯვარი გეწეროს, ჯვარი, ხო უნდა დაწეროს ჯვარი, თუ არ დაწერენ. გურიაში იციან ჯვარი მიწერია ჩემი თვალიდან. ეს კაი დიდები გამოვა. აი ხოლმე გაიწვევს. კაია, 2 ტონა. ტონა ნახევარი. არის შეყვეთ. ეს რბილია. იმიტომ არ რბილიო? ახალი მოძერწილია. ხო. რა მოხდა, დაგეშალა? არა, მისეს მიიღო. გავაჩინე არ ვაღნიშნე. და არ მოჭრი ამას და თავიდან არ გააკეთებ? არა, ეს აზრი არა, ეს ჰელახმე გადაიზილოს და რა. კაი რა სამ. კულაში გამჭამოს, მიწასაც ვერ. გამოიყენებდა. ამას მიწას მაინც გამოიყენებდა. გავიქ. ეს არის ფული. ხო. მაგაში რამდენი შევახლა ასეთი? 3 წელი შედის. 3 წელი შედის. ქურაში 3 ეტევაო, 3. 3 ან 4. 3 ან 4. ისაა ქურა. ვერ ხვდები იქ ცეცხლ საიდან უნთებთ იმას? ცეცხლი ეხება, ეს ამოშენდება აგურით. ეს. ხო. და ძირს ეხება ცეცხლი. აქიდან. ხო. გავიქ. და ბოლი გადის ისე ზევით. ბოლი გადის პატარა ისა, თიკა. გავიქ. ის. ყველაფერი გავიქ. რბილია ნახე. რაღაცა სხვანაირი აურა დგას. რაღაცა სხვანაირი ენერგია. მართლა. ესე იგი, მასე მიაძერწავ ახლა მას სულ. ხო. ესე იგი, გაწურული არ გაქვს. და ნელ-ნელა აგიხომ თუ არ გაშრა ისე ხო ვერ გააგრძელებ. ნახე, ანუ ეს რაც გავაკეთე, ეს არის ერთი პუნქტი. ხო. ეს გაიხდება, ხვალ მეორე გაიხდება, ზემო მესამე გაიხდება. გასაგები, მონაცვლეობი. შეიძლება სამხაში ერთხელ გაიხდეს. შეიძლება ორერთხელ გაიხდეს. გასაგები. ანუ ეს ისუსა, ხო. ეს მომენტი არ გაშრეს. თლათ არ გაშრეს, ხო? ხო, განაგუნა გაიხდეს. გავიქ. რა ქვია მაგას? მაგის წვეთს რა ქვია? კუნჯულოი. კუნჯულოი. კუნჯულოი ეს ასე იწყება, უნდა გააკეთო ხელში დაარგვალო. ბაბუა, რამდენი წლის ხართ? 14 წლის. რამდენი წლისამ გააკეთე პირველი? პატარა ვიყავი სკოლაში, დავდივედი, ვიყავი 8 წლის, ასე 7 წლის, ასე უნდა იმასხნა. კენჭი ახლა გამეიღო ეგერ ხელით. არა, კენჭი რაც უფრო იქნება, შიგან უკეთესი არის. ოზაკეცად გავაკეთებ. შოშამ ვერ დაიმსახურა ჭურზე ისე ხარისხი. ვერა? ვერა უფრო შოშის თიხა, ამანაჯობა, რო შეამოწმეს. ახლა ჭური რო ასე იწყებოდა, ამის წარმოდგენა არ მქონდა. ასე იწყება, ასე გააკეთო. კუნჯულო ეძახე შენ. კუნჯულო ესე მოკეთე მას ნელა გადაშლი მე რა ვარჯგინდა. ბაბუა შენ ტყილა ამბობ მოვხუცდიო.
4 წელიწადი ცოტა არის რაც მეტაჯობა ცხოვრებაში. რა იტანჯი ამისთანა, რა იტანჯი? ბან ნაშრომი ხარ მეტი რა. რაი ნაშრომი, მაგრამ ნაშრომს სკოლაში რო დავდიოდი ბავშვობაზე საქონელ ხარებს დაკლამდნენ ხოლმე ჯოხებს და ფეხზე მეცვა ის ხალაბანი. აბა არ იყო არაფერი არ გვეცვა. ოთხმოცისა. ხო და თანაც ტანსაცმელი ჭირდა ახლა ტანსაცმელი თავლილი არის ქვეყნის სარი ტანსაცმელი მაშინ სად იყო ჩვენ დროს სკოლაში არც ფორმა იყო არაფერი არ იყო ძალიან დამანაკი ის პერიოდი ცუდი იყო. ხო დენი ტრაბლოვანაში 64 წელს შემოვიდა ალბათ დენი კი არ იყო. აბა რითი ანათებდით? კრუშკები და ლამპები და ყემლოვანა ყოფილა სოფელი. კერამიკას სულ კეთდებოდა სულ აქ. რამდენი არ კეთდებოდა ახლა კეთდება იყო ეს ცოტა საკეთება. ბაბუა მოსაწონია ახალგაზრდები, შენი ახალგაზრდები, შენი ძმისშვილები მოგწონს, კაი ბიჭები არიან. ახლა ეგ დათქვამები არიან დაზარები და კაი არიან, კაი, მაგრამ მოხჩებული არ დამიატოვა სახში. კაი არის, კაი, აბა, ნახა არის, კაი. ყველაფერი ამით იწყება და მთავრდება.